მოგესალმებით. Მე ვარ ანა ვეფხვაძე, ინგა ბლესის ფსიქოლოგიური ცენტრის კოუჩინგისა და პრაქტიკული ფსიქოლოგიის სკოლის სტუდენტი. ეს არის ძალიან საინტერესო სფერო. ეს არის საკუთარი თავის შეცნობის და თვითგანვითარების სფერო. Მე მინდა გიამბოთ იმ შედეგებზე, რაც კოუჩინგის სკოლაში სწავლა მომიტანა. Კოუჩინგის სკოლა მომცა უამრავი ცოდნა, ინფორმაცია, თუ როგორ დავეხმარო საკუთარ თავს. Და ჩემ დავეხმარო საკუთარ თავს ცხოვრების ყველა სფეროში. ეს იქნება პროფესიული წარმატება თუ პირადი ურთიერთობები. ასევე იმ ადამიანებს დავეხმარო, ვინც ამის სურვილს გამოთქვამს. Coaching-ის სკოლაში მე ვეუფლები ახალს და მნიშვნელოვან პროფესიას. აქ შევიძინე ასევე მეგობრები, რომლებიც ამჟამად არიან Coaching-ის სკოლის სტუდენტები. Coaching-ის სკოლაში ვისწავლე, როგორ შევცვალო ჩემი თავი უკეთესობისკენ და ჩემი ცხოვრება როგორ შევცვალო უკეთესობისკენ. ასევე ბევრ კითხვაზე გამეცა პასუხი. ხშირად ხდება ჩვენ ცხოვრებაში, როდესაც აეწყობა ცხოვრებისეული მოვლენები, ისეთნაირად ჩვენთვის არასასურველი შედეგის მომტანი როდესაც არის. Და მე ვისწავლე, როგორ მართო ეს სიტუაციები, ეს ცხოვრებისეული მოვლენები, როგორ წარმართო, რომელიც ჩემთვის სასიკეთოა და სასურველია. ასევე მნიშვნელოვანია ამ სკოლაში, რომ მიიღო შედეგი, იყო მიზანდასახული, მონდომებული, შრომისუნარიანი და საკუთარ თავზე იმუშაო. ამის გარეშე შეუძლებელია მიიღო შედეგები. ასევე ინგა ბლესმა სწავლასთან ერთად ჩამრთო დასაქმების მიზნით ერთ-ერთ პროგრამაში, როგორც კურატორი. Coaching-ის სკოლა ერთის მხრივ მაძლევს ცოდნას და სწავლას და მეორეს მხრივ მაძლევს საშუალებას, რომ ეს სწავლა და ცოდნა პრაქტიკაში გამოვიყენო და დავიხვეწო როგორც პროფესიონალი. ეს იყო ჩემი შედეგები კოუჩინგის სკოლაში სწავლის და დიდი მადლობა ყურადღებისათვის.